Una retrasé la masea. Ay, ay, me ajla y hace sul ajla rovna jesu troja me hace vampo y zara nam dvili pa e zari nam dvili entoro troja de hace un da გამარჯობა ბავშვებო, ნახა და ასე აკო და პრინცესები. დღეს ვერ მოведით სალხინოში. სილამაზეა, პროსტა. ძალიან სილამაზეა მართლა. ძიდები და ფრინავენ, ძოხები დადიან, უკან თები, აქ დადიანების საზაფხულო რეზიდენცია. და დაუცხა. ახლა პროსტა შემოტრიალდით და ნახეთ იქ რა სილამაზე. მოდით აი ასე. 1 2 3 ძალიან დამასი. მოდი აბა გავიდეთ აქეთ რა ხდება. ის ბალახი რა ლამაზია. ეგ ნინულკა. აქ ბზების. კი. აჩა მე კიჩინი. აუ მეტი რა გარბიშება. მიდი. ახალ ახალიამ დიმი. აა, ნახსაცაც ვიდეოს აგერი. რაღაც ძროხებისგან გარბი ხა. გაიქეთ, ძიე, ძიე. ენა, ხერა ლამაზი. მიდი, შენ მოგეწონება, რომ გაიქეთ. მიდი, დუმ. წად. ახლა რა გინდა? ნახე, რა კაი ისინი ირბენენ, ახლა შენ მოგეწონება. ქუთაისიდან. ნინო ჩეკავს რა? ხო, ეს პაროშე. გამა ბატი. შე აგლე აგლეში აი ოგონ იქა. ლეჩიაჩი და ჩეკე აი კანდელო გადაგე. ი ოი ოი. ერთერა ხელაზია. იდი გივი ახტი. ო, ხო ხედა, ნახები ხალხი ვარ, დიდელები. ვა. 2 3 ყოჩა. საინტერესო, რა შეშავ ჯეკი? მაინტერესებს. არაფერში. ფრანკ. ой, ты дорогая балахсе. маша кайна. балахი იყოს ჩემი საწოლი. რო შეგჭამონ, მაგენ ხომრად იმას. აბა გავიქეცით, ბავშვებო. ამაყენე. ამაყენე. აი ყველა
ღვთისმშობლის შობის ეკლესია სალხინოში. აქეთ დადიანების საზაფხულო რეზიდენცია. ძალიან ლამაზი არის შიგნით ყველაფერი და ძვირფასი ნივთები ინახება. აქეთ კი ასეთი შვენიერი, რა ვიცი რა ქვია ამ ადგილს, ალბათ 64. ძალიან ლამაზი. ხარაფერი არა.